ეს დისტილერია, მე კი გიორგი ნადარაია ვარ. დისტილერიის ფარგლებში ჩვენ განვიხილავთ სხვადასხვა ტიპის ალკოჰოლურ სასმელებს, როგორიც არის ვისკი, რომი, ჯინი, ტეკილა, ბრენდი და ასე შემდეგ. დისტილერიის ნახვა შეგიძლიათ YouTube-ზე, ამ არხზე, ასევე ჩვენს Facebook გვერდზე, რომელსაც ასევე დისტილერია ჰქვია, ასევე Instagram გვერდზე, რომელსაც დისტილერია ჰქვია. გარდა ამისა, გვაქვს Facebook ჯგუფი, სადაც სხვადასხვა ადამიანები ერთმანეთს უზიარებთ ჩვენს გამოსვლებას მაღალ ალკოჰოლური სასმელების შესახებ. მოძებნეთ ეს ჯგუფი, შემოიხედეთ, შემოგვერთით და იქ გავაგრძელოთ შემდეგ ურთიერთობა. დღეს ვისაუბრებთ ჯინის შესახებ. გავიგებთ თუ რა არის ჯინი, როგორ მზადდება, რამდენი სახეობის ჯინი არსებობს და ასევე ბონუსად დავაგემოვნებთ ერთ ჯინს. ჯინის ისტორია იწყება სასვლიდან, რომელსაც ჯენევერს უწოდებენ. ჯენევერი ეს არის პირველყოფილი ჯინი, რომელიც დაახლოებით მე-13 საუკუნიდან არის უკვე ცნობილი და მის შემქმნელად შეიძლება ჩაითვალოს ან ჰოლანდია, ან ბელგია, ან ის ტერიტორია, სადაც ჰოლანდია, ბელგია მდებარეობს. ჯენევერსა და თანამედროვე ჯინს ბევრი რამ აქვს საერთო. მაგრამ სადამ ამ საერთოებზე და განსხვავებებზე ვისაუბრებთ, მოდით დავიწყოთ თვითონ შექმნის ისტორიით. პირველყოფილი ჯენევერი მზადდებოდა ალაუს სპირტისაგან და იმ პერიოდში, რა თქმა უნდა, სუფთა სახის კარგი მაღალი ხარისხის ალაუს სპირტის მიღება და ზოგადად მაღალი ხარისხის სპირტის მიღება რთული იყო, ამიტომაც გამოდიოდათ, ესე ვთქვათ, შედარებით უგემური და მძაღეგემოს მქონე სპირტი, რომელსაც შემდეგ ჭირდებოდა, ესე ვთქვათ, რაღაცით დაფარვა და ამისთვის იყენებდნენ ხვიას. ხვია კი არის მთავარი ელემენტი ჯინში და ჯენევერში და ფაქტობრივად ხვის გარეშე ჯინი არ იქნება. აი ხვიიდან კი მთავარი ელემენტი რაც გამოიყენება, ასე ვთქვათ, ჯენევერის და ჯინის მიღებაში, ეს არის ხვის კენკრა, რომელსაც კენკრას უწოდებენ სინონიმში, ეს არის, ასე ვთქვათ, გირჩისებრი წანაზარდი, რადგან თვითონ ხვია არის წიწვოვანი მცენარე და წიწვოვანი მცენარის, ასე ვთქვათ, ფიჭვისებრთა სახეობის კვიპაროსებრი ოჯახის წევრი არის. მე მგონი და ზოგადად საქართველოში თუ გაივლით და კვიპაროსებს ნახავთ, რომ მცირე ზომის, ასე ვთქვათ, ნაყოფი აქვს, რომელიც, ასე ვთქვათ, გაუშლელ გირჩს გავს, დაახლოებით იგივე ტიპის არის, ასე ვთქვათ, ხვის ნაყოფიც და რომელსაც შემდეგ იყენებენ, ასე ვთქვათ, ჯინის და ჯენევერის მისაღებად. და თუნდაც თქვენ თვითონ შეგიძლიათ შეამოწმოთ კვიპაროსს ნახავთ, მოწყვეტით ის ნაყოფი, რომელიც კვიპაროსზე არის და ეს ხელი უნდა გაუსვით და შემდეგ ამ ხელს ასე ვთქვათ, დასუნავთ, ნახავთ, რომ დაახლოებით იგივე ტიპის არომატი მოდის, როგორც უმრავლესობა ჯინს ახასიათებს. სწორედ ესეთ ამ მსგავსი ტიპის მცირე მარცვალი, ასე ვთქვათ, კენკრა, რომელსაც კენკრას უწოდებენ, გამოიყენება ჯინში. ჯინი ძალიან მრავალფეროვანი არის და თავის თავში მოიცავს ძალიან განსხვავებული ტიპის სასმელებს და გარდა ხვის, ასე ვთქვათ, ხვის კენკრისა, კენკრა უწოდოთ, მოდი ჩვენც, ხვის კენკრისა ძალიან ბევრი სხვადასხვა მცენარე გამოიყენება და ფერანეული ნაერთი გამოიყენება ჯინის მისაღებად. მაგრამ უშუალოდ ამ, ასე ვთქვათ, პროდუქტზე ვისაუბრებთ, მოდით განვიხილოთ როგორ მზადდება თვითონ ჯინი. ჯინის დამზადების რამდენიმე მეთოდი არსებობს, მაგრამ ტრადიციულად ეს გამოიყოფა სამი ტიპის გზა, როგორ შეიძლება ჯინი მივიღოთ. ჯინის 99% დამზადების დროს, ასე ვთქვათ, გამოიყენება უკვე არსებული სპირტი და ეს სპირტი შეიძლება იყოს, ასე ვთქვათ, მარცვლეულის ბაზაზე, ასე ვთქვათ, შეიძლება კარტოფილის იყოს, შეიძლება სხვადასხვა ვთქვათ, სასოფლო-სამეურნეო პროდუქტებიდან მიღებული სპირტი შეიძლება გამოიყენონ ჯინის დამზადებისას, თუმცა უმრავლეს შემთხვევაში გამოიყენება მარცვლეულისგან მიღებული სპირტი, როგორც ასე ვთქვათ, ხორბალის ტიპის მარცვლეული, ასევე სიმინდის ტიპის მარცვლეულიც და ამ სპირტის უკვე შემდეგი დამუშავებით მიიღება ჯინი. ამ დამუშავებისთვის კი, როგორც აღნიშნე, სამი მეთოდი არსებობს. პირველი ეს არის, ასე ვთქვათ, სპირტი, რომელშიც შემდეგ უკვე, ასე ვთქვათ, ინფუზიონის სახით ხდება დამატება, რა თქმა უნდა, პირველ რიგში ხვის კენკრის და შემდეგ სხვადასხვა მცენარეების, შეიძლება იყოს ბალახეული, შეიძლება იყოს სხვადასხვა ტიპის ბოლქვები, შეიძლება იყოს ყვავილი და ასე შემდეგ და შემდეგ აი, ასე ვთქვათ, ეს ორი, ასე ვთქვათ, სპირტი და დანამატები ერთმანეთთან, ასე ვთქვათ, შედიან ურთიერთობაში და მიიღება არომატიზირებული სასმელი, რომელსაც ჯინი ეწოდება ხოლმე. მეორე და მესამე მეთოდი კი დაახლოებით ერთნაირი არის, უბრალოდ მათ შორის განსხვავება არის იმის მიხედვით თუ რა ტიპის დისტილაციის აპარატი გამოიყენება. გამოიყენება პოტ სტილი თუ გამოიყენება კოლუმ სტილი და ამის მიხედვით განასხვავებენ. ყველაში, ასე ვთქვათ, გამოიყენება ხვის კენკრა და გამოიყენება სხვადასხვა ბოტანიკალები, სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მცენარეები, იმისთვის რომ არომატები შესძინონ. უმრავლეს შემთხვევაში ხვიას როგორც წესი ათავსებენ, ასე ვთქვათ, ხვის მარცვლეულს ათავსებენ თვითონ სპირტიან სითხეში და იქიდან ერთდროულად ხდება გამოხდა და ასე ვთქვათ, გამოხდის პროცესში ამ ღვიდანვე შეიძენს არომატებს და დამატებით ნივთიერებებს, დამატებით, ასე ვთქვათ, მცენარეებს
კიდევ ხოლმე უფრო მეტად ასე ვთქვათ ჯინ ბასკეტის სახით, ჯინის კალათას უწოდებენ ამას, რიგ სადისტილაციო აპარატის სპეციალური ასე ვთქვათ არეალი აქვს, სადაც შეგვიძლია მოვათავსოთ ეს კალათი. სხვა ტიპის აპარატებში, რომელსაც ასე ვთქვათ ჯინ ბასკეტი არ აქვს, იქ ხდება ხოლმე ზემოდან დაკიდება ტომბრის, სადაც სხვადასხვა მცენარეები არის თავმოყრილი და ასე ვთქვათ ეს გამოხდილი სპირტი, რომელიც ორთქლის სახით მაღლა მიიწევს, ჯერ გაივლის აი ამ ტომარას და შემდეგ გადადის უკვე ყელში, სადაც ხდება მისი კონდენსირება და სითხეთ გადმოსვლა. და ასე ხდება ასე ვთქვათ ინფუზირება, არომატის მინიჭება ამ სასმელისადმი და ასე ვთქვათ თუ უწუდი ხარისხის სპირტი იყო, მისი გაკეთება და ჯინის მიღება. ეს მეთოდები არის, ასე ვთქვათ, ეს პირველი მეთოდი არის უბრალოდ ასე ვთქვათ სასმელში ვთქვათ, აი ეწოდებული შეგვიძლია დავარქვათ ასე ვთქვათ ნაყენის გზით ჯინის მიღება და მეორე არის გამოხდა, უბრალოდ დამოკიდებულია იმაზე თუ რომელი აპარატით გამოიხდება. ხდება ხოლმე ასე ვთქვათ მონაცვლეობით, ორივე აპარატსაც იყენებენ ხოლმე, ორმაგი გამოხდებით ხდება და ასე შემდეგ და ეს უკვე ვარიაციები არის, თუმცა სამი ეს ძირითადი მეთოდი არსებობს. შეგვიძლია დავყოთ, რომ ორი მეთოდი არსებობს, არის გამოხდის გზით და მეორე არის ვთქვათ ნაყენის გზით დამზადება. თვითონ ჯინი, თვითონ სასმელი რამდენიმე სახის არსებობს და იყოფა ხოლმე პირველი ასე ვთქვათ ჯინს, როგორც წესი ვთქვათ როდესაც წერია რომ უბრალოდ ჯინი არის, აქ შეიძლება იყოს ეს ვთქვათ პირველი გზით, აი როგორც თქვით ნაყენის გზით მიღებული სასმელი, იმიტომ რომ მასაც შეიძლება ჯინი ეწოდოს და სხვადასხვა ქვეყნებში სხვადასხვა კანონმდებლობა, მაგალითად ევროკავშირის ტერიტორიაზე ეს შეიძლება იყოს 37.5 ალკოჰოლის მოცულობით მინიმუმ, ამერიკაში ეს არის ვთქვათ 40%, კანადაში დაახლოებით იგივე არის, თუმცა გზა ერთი და იგივე არის და ნებისმიერ შეგვიძლია ეს ვთქვათ ჯინი უწოდოთ. შემდეგი კატეგორია ეს არის გამოხდილი ჯინი, როდესაც უკვე სტანდარტულად ხდება ჯინის გამოხდა, ასე სპირტის გამოხდა და ასე არომატების ესე დამატება და ამას უბრალოდ distilled gin ქვია და როგორც წესი, როდესაც ჯინი არის დისტილირებული, მას ყოველთვის აწერია ბოთლზე, იმიტომ რომ ეს განმასხვავებელი ნიშანი არის. და შემდეგი კატეგორია ჯინისა, ეს არის ასე ვთქვათ ქვეკატეგორია დისტილირებული ჯინებისა, ეს არის dry ჯინი, იგივე ლონდონ ჯინი, ან ლონდონ dry ჯინი, რომელიც არნიშნავს, რომ ის აუცილებლად ლონდონში უნდა იყოს დამზადებული, ან ინგლისში, ან გაერთიანებული სამეფოს ტერიტორიაზე, ის შეიძლება დამზადდეს ნებისმიერ ადგილზე, ამერიკაში, კანადაში, ევროპის ნებისმიერ ქვეყანაში, ნებისმიერ ადგილზე, სადაც შესაძლებელია ჯინის დამზადება. და ეს უბრალოდ აღნიშნავს ერთ რამეს, რომ ამ ჯინში ან საერთოდ არ არის შაქარი, ან არის ძალიან მცირე დოზით, თუ არსებია ევროკავშირში დაშვებული რაოდენობა, ეს არის 0.1 გრამი ყოველ litrზე, თუ 1 გრამი ყოველ litrზე ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ეს არის ვთქვათ მაქსიმუმი რაც არის დაშვებული, ამერიკაში მგონი საერთოდ არ არის დაშვებული, ზუსტად არ მახსოვს ახლა ეს რეგულაციები, მაგრამ დაახლოებით ეს არის წარმოუდგენლად რომ შევქმნათ dry gin, ეს არის სადაც შაქარი არ არის დამატებული. დანარჩენ კატეგორიებში როგორც წესი შაქრის დამატება ხდება ხოლმე და შემდეგ უკვე გამოიყოფა ესე ვთქვათ კიდევ ერთი კატეგორია, რომელიც ესე ვთქვათ არის გამაერთიანებელი კატეგორია ჯინებისა, ეს არის ჯინები, რომლებიც დაცული არის სახელწოდებებით, ადგილწარმოშობის, ან ადგილ დამზადების სახელწოდებებით, ან ზოგადად ესე ვთქვათ ბრენდული სახელებით და ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი ესე ვთქვათ ესეთი დაცული სახელის მქონე ჯინი, ეს არის პლიმუთ ჯინი, რომელზეც 2015 წლამდე ვრცელდებოდა ეს დაცულობა, ეხლა უკვე თუ არსები ლეგალურად ნებისმიერ ადგილზე შეიძლება დამზადდეს ჯინი, რომელსაც პლიმუთი ქვია. თუმცა პლიმუთში ტრენდი ამზადებენ ამ ჯინს, ეს არის პლიმუთ ჯინი, რომელიც ესე ვთქვათ გამოირჩევა უფრო მეტად იმით, რომ არის ესე ვთქვათ მიწისებური არომატები, ანუ გამოიყენება უფრო მეტი სხვადასხვა ტიპის ბოლქვი არომატიზირების პროცესში და ამით ასე ვთქვათ განასხვავებს დანარჩენი ჯინებისგან თავს. თუმცა, როგორც წესი, ესე ვთქვათ თუ არ ჩავლით იმას, რომ ჯინებში ზოგადად ყველა ჯინი ერთმანეთისგან განსხვავდება, სხვადასხვა მცენარეთა ნაზავის მიხედვით, დიდი განსხვავებელი არ არის ხოლმე ამ სხვადასხვა დაცულ სახელებს შორის, უბრალოდ ეს სახელები არის დაცული, რომ სხვა ასე ვთქვათ არ გამოიყენოს ეს სახელი და ამ ბრენდული სახელით არ გამოუშვას ჯინი. ეხლა კი მინდა მოკლე ექსკურსია, ვთქვათ, ძალიან მოკლედ მოგითხოთ ჯინის, როგორ გახდა ჯინი თვითონ პოპულარული, რომ მოგეხსენებათ ჯინის სამშობლოდ ითვლება ბელგია და ჰოლანდია, ან ის ტერიტორია, სადაც ბელგია და ჰოლანდია მდებარეობს დღეს. და ასე ვთქვათ, აქედან წამოვიდა ჯინი ევროპის ტერიტორიაზეც გავრცელდა, შემდეგში კი უკვე ჰოლანდიელებმა ასე ვთქვათ დაიწყეს ამის გავრცელება, მოგეხსენებათ, ჰოლანდიელები განთქმულები იყვნენ ყოველ შემთხვევაში მეზღვაურობით და ვაჭრობით
და მათ გადახონდა სხვადასხვა სასმელები, მათ შორის საფრანგეთიდანაც ღვინოები და ბრენდი, გახონდათ ინგლისში და ასევე გახონდათ თავიანთი სასმელი, რომელიც იყო ჯინი. ასევე ჯინის გარდა იმისა, რომ თვითონ გახონდათ ეს ჯინი, ასე ვთქვათ, ინგლისში, პოპულარობა და მისი ასე ვთქვათ, წარმატება იმან განაპირობა, რომ რაღაც პერიოდის განმავლობაში, მე-17 საუკუნეში, ინგლისში ასე ვთქვათ, ან აიგზალა, ან ძალიან მაღალი გადასახადები დაედო იმპორტირებულ სასმელებს, განსაკუთრებით კი ისეთ სასმელებს, როგორც არის ბრენდი. ამიტომ დაიწყო ასე ვთქვათ, ჯინის პოპულარობა, ჯინი არ იყო ასე ვთქვათ, აკრძალული სასმელი, გარდა ამისა ჯინის დამზადება ძალიან მარტივი იყო, ჩვეულებრივი უხარისხო სპირტი თუ გქონდათ მისი მეორედ გამოხდის შედეგად, ან უბრალოდ ხვის დამატების შემდეგ ის ხდებოდა ასე ვთქვათ, უფრო კეთილშობილი და ეს არომატი ჯვრის არომატი ფარავდა მის ასე ვთქვათ, ცუდ ბუნებას ამ სასმელისა და შესაბამისად მარტივი დასავლებით იყო და ამიტომ გახდა უფრო მეტად პოპულარული და გახდა სახალხო ასე ვთქვათ, სახალხო სასმელი, რომელსაც მეზღვაურები და პრინციპში ყველა ასე ვთქვათ, შედარებით დაბალი ფენის წარმომადგენლები სვამდნენ ამას, ასე ვთქვათ, ლუდი და ჯინი იყო სახალხო სასმელი, რომელიც ყოველდღე ისმეოდა. თუმცა ასე ვთქვათ, ამ პოპულარობას თან ახლდა მეორე მხარეც, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ბევრი სასმელის მიღება სანახდა ხულიგნობის ზრდა, კრიმინალის ზრდა, რამაც შემდგომში ასე ვთქვათ, გამოიწვია, რომ ის ინგლისში ასე ვთქვათ, სადეცრო ეს მოექციათ ლეგალურ ჩარჩოებში, თუმცა მიუხედავად ამისა, ლეგალურ ჩარჩოებშიც კი ძალიან ბევრი დისტილერია არსებობდა, თუმცა საოჯახო დისტილერიები და ძალიან ბევრი სხვადასხვა სახის ჯინის დამზადება ხდებოდა იგივე ლეგალურ ფარგლებში და ჯინი ესე ნელ-ნელა გახდა პოპულარული, შემდეგ კი ეს ასე ვთქვათ შეიცვალა მიდგომები, რეგულაციები, გახდა უფრო მეტად ასე ვთქვათ რეგულირებული და დღეს ჩვენამდე მოვიდა საბოლოო სახით ის ჯინი, რაც გვაქვს, რომელიც ასე ვთქვათ ჯერ კიდე საბოლოოდ არ არის დასრულებული და მისი ასე ვთქვათ ჩარჩოები ძალიან ისეთი მყიფი არის და ჯინის საზღვრების სად გადის ასე ვთქვათ სასმელზე, რომელსაც შეიძლება ეწოდოს ჯინი ან დისტილირებული ჯინი და რომელსაც არა, აი ეს საზღვრები ძალიან მყიფი არის, განსხვავდება ქვეყნების მიხედვით. და დღეს ძალიან ბევრი სხვადასხვა სახის ასე ვთქვათ ჯინი გვხვდება, რომელსაც ასე ვთქვათ ყველა ჯინს რა თქმა უნდა ბაზად აქვს ხვის კენკრა, მაგრამ ემატება სხვადასხვა ტიპის მცენარე, რომელიც ასე ვთქვათ ყველა ჯინს უნიკალურს ხდის. დღეს ხდება ასე ვთქვათ ასევე ინფუჟენები, რომელიც ასე ვთქვათ ჯინის ბაზაზე დამზადებული ლიქიორები მზადდება ძალიან ბევრი და უკვე რომელსაც ასე ჯინს უწოდებენ ხოლმე, თუმცა ნუ ეს სხვა არის ადგილზე ასე ვთქვათ ჯინი არის თუ არ არის ჯინი, გამოჩნდა ძალიან ბევრი ფერადი ჯინი სხვადასხვა არომატებით, ის ასე ვთქვათ კურანტის და ასე შემდეგ, მოკლედ ძალიან ბევრი ნაირფეროვნება არის არომატების, რომელიც უფრო მეტად ალბათ ლიქიორი არის ვიდრე ჯინი, ან ჯინის ბაზაზე დამზადებული ლიქიორი არის, მაგრამ ნუ მაინც ვრცელდება და ეს უწყობს ასე ვთქვათ ჯინის პოპულარობის ზრდას და ეს არის ასე ვთქვათ ბუმი, რომელიც ახლა ბოლო რამდენიმე წელი არის, რაც ასე ვთქვათ ჯინის ელიტრი არის, რომელიც ერთი პერიოდი ასე ვთქვათ მანამდე ლუდმა, შემდეგ ვისკიმ ასე ვთქვათ გადაიტანა, ეს პერიოდი გამოიარა და ახლა ჯინის რიგის დადგა. ეხლა კი რაც შეეხება ჯინის ბუმს, ასე ვთქვათ, ჯინის დამზადება დაიწყეს უკვე ისეთმა კომპანიებმა, რომელიც აქამდე ასე ვთქვათ ჯინს არ ეხებოდნენ ხოლმე და დაიწყეს განსაკუთრებით ვისკის დისტილერიებმაც ჯინის დამზადება და დღესაც ჯინი, რომელსაც განვიხილავთ, იქნება ერთ-ერთი ვისკის დისტილერიიდან, ეს არის შოტლანდიური დისტილერიიდან, ეს არის ბოტანისტი, რომელიც მზადდება კუნძულ აილაზე. კუნძული აილა, როგორც მოგეხსენებათ, განთქმული არის თავისი ასე ვთქვათ გამორჩეული ვისკებით, რომელსაც ტორფის არომატი დაჰკრავს. კუნძულ აილამდეც მიაღწია უკვე ჯინმა და კუნძულ აილაზეც დაიწყეს ჯინის დამზადება. დღეს ოფიციალურად ორი დისტილერია არის, თუ არსებიან ბოლო მონაცემებით ორი დისტილერია, რომელშიც ჯინი მზადდება. ერთ-ერთი არის ის დისტილერია, სადაც მზადდება ბოტანისტი. ეხლა თვითონ იმ დისტილერიაზე ვგითხათ, რომელშიც ბოტანისტი მზადდება, ეს არის განთქმული დისტილერია თავისი ვისკებით, სადაც მზადდება ვისკი სახელად ბრუხლადიხ. ეს ვისკი, რომელიც გამოირჩევა, ასე ვთქვათ, რომელსაც აქვს თავის პორტფოლიოში, ასე ვთქვათ, განსაკუთრებით ტორფირებული ვისკები, ასევე არატორფირებული ვისკებიც და სწორედ მათ დაიწყეს ჯინის დამზადებაც. ეს ჯინი არის ბოტანისტი. ბოტანისტის დამზადების დროს გასთქვი გამოიყენებენ სწორედ იმ მარცვლებელს, რომელიც გამოიყენება ვისკის მისაღებად და გამოიყენებენ იმ წყალს, რომელსაც იყენებენ ხოლმე თავიანთ ვისკიში, ეს არის ოქტომორის წყალი და გამოიყენებენ სხვადასხვა ტიპის მცენარეებს. თუ კარგად ვნახავთ, აწერია 22 ბოტანისტს, ეს აღნიშნავს იმ 22 მცენარეს, ადგილობრივ კუნძულ აილას ენდემურ მცენარეებს, რომელიც გამოიყენება ამ ვისკის უკაცრავად ამ
ჯინის არომატიზირების პერიოდში და ასევე გამოიყენება დამატებით 9 კომპონენტი, რომელიც არ არის ასე კუნძულ აილადან, არის იმპორტირებული, გაერთიანებული სამეფოს ტერიტორიიდან შეიძლება იყოს და სხვა ტერიტორიებიდანაც, რომელშიც უმთავრესი არის, რა თქმა უნდა, ღვიის კენკრა, თუმცა ასევე გამოიყენებენ თავიანთ ადგილობრივ ღვიასაც, რომელიც ძალიან მცირე რაოდენობით, მაგრამ გამოიყენება ამ ჯინის დამზადებაში, მოკლედ ჯამში შეიძლება ითქვას, რომ გარდა მარცვლეულის ბაზაზე დამზადებული სპირტისა და ოქტომორის წყლისა გამოიყენება 31 კომპონენტი ამ ჯინის მისაღებად. თანდათან სანამ ვისაუბრებთ, მოკლედ გავხსნი ამას, დროც მოვიგოთ. მოკლედ ეს არის ბოტანისტი, რომელიც მზადდება ბრუხლადიხის დისტილერიაში. თვითონ ამის დასამზადებლად იყენებენ ეს მნიშვნელოვანი ალბათ რო აღნიშნოთ, იყენებენ ძალიან განსხვავებულ და სპეციფიკურ გამოსახდელ აპარატს, დისტილერიის აპარატს, ეს არის, რომელსაც უწოდებენ, მეორნაირად აგლი ბეტის, უშნო ბეტის ეძახიან, რომელიც არის, ნაზავი, ერთ-ერთი პირველი ნაზავი პოტ სტილისა და კოლუმ სტილის, როდესაც შეიქმნა, სურდათ, რომ მიეღოთ, ორმაგი ფუნქციის გამოსახდელი აპარატი, როდესაც თავარი ქვაბი არის და ზემოდან ადგას ეს მილები, რომელიც ადრე გაჩვენეთ, რომ არის შერეული ტიპის დისტილერიის აპარატები, ეს იყო ერთ-ერთი პირველი მცდელობა, მსგავსი ტიპის აპარატისა და მთავარსები ერთადერთი არის შემორჩენილი იმ პირველი აპარატებიდან და სწორედ ბრუხლადიხს აქვს ეს გამოსახდელი აპარატი, რომელშიც გამოიხდება ეს შესანიშნავი ჯინი. მოდით დავიწყოთ დეგუსტაციით, ასე პირველად ვატარებ ამ ტიპის დეგუსტაციას ჯინით, იმიტომ რომ როგორც წესი ჯინის დეგუსტაციებს ეს გადასარავი არომატი მოვიდა. ჩემინება რომ იყოს ამას მცირე ფლაკონებში ჩამოვასხავდი და ეს ცუმა მოსახით გავყიდდი და ესე ვატარებდი, იმიტომ რომ ესეთი არომატი არ ვიცი, ძალიან კარგი არომატი არის. დღეს მინდოდა რომ ეს დეგუსტაცია ჩამეტარებინა იმ ჯინით, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ, პლიმუთ ჯინით, რომელიც ძალიან მიყვარს თავისი განსხვავებული არომატის გამო, მაგრამ საქართველოში სამწუხაროდ ვერ ვიშოვე და ეს პრობლემა არის ხოლმე საქართველოში განსხვავებული სასმელის. პრინციპში პლიმუთ ჯინი ძალიან განსხვავებული არ არის, მაგრამ ძნელია შოვნა თუ სადმე გეგულებათ, მომწერეთ და მითხარით, სად შეიძლება ამ ჯინის ყიდვა, იმიტომ რომ მე რამდენიმე ადგილას მოვიკითხე, სულ 2 ქსელი არის საქართველოში, სადაც ეს სხვადასხვა ტიპის ალკოჰოლური სასმელები იყიდება და იქ მოვიკითხე, მაგრამ არ ჰქონდათ სამწუხაროდ და მაგრამ ბოტანისტი შევარჩიე და პრინციპში არ შემცდავარ არჩევანში, არ მინდოდა ის ყველაზე პოპულარული ჯინები, ყველაზე პოპულარული ჯინებით დამეწყოს გარჩევა ჯინის და ამიტომ ეს ავირჩიე, თუმცა მე ზოგადად ჩემთვის ყოველთვის თუ ყიდულობ ხოლმე ჯინს, უბრალოდ დასალევად და ტონიკთან ერთად დასალევად ყიდულობ ხოლმე ბიფიტერს, იმიტომ მგონია რომ ფასი კატეგორიის ხარისხში ყველაზე ნორმალური და ოპტიმალური არის და პრინციპში ისაც ჯინს მოეთხოვება, იმას ასრულებს თავიდან ბოლომდე. მოდით აბა ცოტა ჩამოვისხოთ. ხო, ესე იგი, რაც შეეხება ამას, ეს არის 46% ალკოჰოლის შემცველობა, ასე ვთქვათ, არ არის სუბუქი ჯინი, როგორც წესი ჯინი შეიძლება იყოს 37.9, 40-იც ხდება ხოლმე, მაგრამ ეს 46 არის, მისი ეს ძალიან სასწაულო არომატისა, ეხლა ჯინის შემთხვევაში პირველი რაც ეს მოდის, პირდაპირ მოდის, ეს არის ღვიის დამახასიათებელი ფიჭვისებრი არომატი, ფიჭვნარში თუ გაივლით, ეს სუნი განსაკუთრებით ნაცნობი არის და ისაც უკვე აღნიშნე კვიპაროსის ხეებზე. ძალიან ბევრი არომატი მოდის, არ ვიცი, მოკლედ ეს ვთქვათ, ერთი 10 ცხვირი უნდა გქონდეს ალბათ, რომ ესენი ცალ-ცალკე გამოარჩიო. ხო, ერთი რაც უნდა ვთქვათ, ეხლა 31 სცენარი რამდენად მნიშვნელოვანი არის, არ ვიცი, ეს ვთქვათ, ბევრი ყოველთვის აღნიშნავს კარგს, ეს რა თქმა უნდა ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით არომატზე ძალიან კარგი ჯინი არის, თუმცა რო ყოფილიყო თუნდაც 10 კომპონენტისგან ყოფილიყო, მაინც შვენიერი ჯინი გამოვიდოდა, ამიტომ აუცილებელი არ არის, თუმცა რა თქმა უნდა მარკეტინგში ეს ეხმარება და გაყიდვებში და უნიკალური ჯინიც, ასე ვთქვათ, უნიკალური პროდუქტი შეიქმნა. როგორც წესი ჯინს იშვიათად ვსვამ ხოლმე, ესე პირდაპირ მშრალად, უფრო კოქტეილებში ვიყენებ ხოლმე და ყველაზე მარტივი და კლასიკური კოქტეილი, რაც შეიძლება დამზადდეს, ეს არის ჯინი და ტონიკი. ჯინი, ტონიკი და ყინული, შეიძლება დაამატოთ ოდნავ ლაიმიც.
სიამოვნო შეიძლება არ დამალოთ ისედაც ნორმალურია, მაგრამ ლაიმთან ერთად ძალიან კარგი გამოდის. ეს თქვა ჯინისთვის, ასევე ყველა ერთ-ერთი პოპულარული კოქტეილი, რომელიც მზადდება ჯინისგან, ეს არის კოქტეილი მარტინი. და ამაზე ერთი დამატება მინდა ვთქვა, რომ ეს კოქტეილი ეს მარტინი არის კოქტეილი, რომელსაც ჯეიმს ბონდი უკვეთავს ხოლმე, ფილმში შეიმჩნევათ, რომ მარტინის უკვეთავს. ეს ორი კოქტეილი არის და საერთოდ ერთი რჩევა მინდა მოგცეთ, როგორც წესი არ ვარ ხოლმე სასმელებთან დაკავშირებით კატეგორიული, მაგრამ ამ შემთხვევაში ძალიან კატეგორიული ვარ. ბარში, სადაც შეუკვეთავთ, ვთქვათ, ბარმენს ეთქვით, რომ გინდათ მარტინი და ის მოგიტანთ, ვთქვათ, სასმელს, რომელიც ახლა აქ არის გამოსახული, ვთქვათ, ვერმუტს, რომელსაც უბრალოდ მარტინი ჰქვია ბრენდული დასახელებით, იმ ბარში მე ორჯერ არ მიხვიდეთ, იმიტომ რომ ნებისმიერმა ბარმენმა უნდა იცოდეს, რომ როდესაც მარტინის ეუბნებით, გულისხმობთ კოქტეილ მარტინის, რომელიც მზადდება ჯინისაგან, დრაი ვერმუტისაგან და მორჩა. მესმის რომ საქართველოში ამან შეიძლება გაუგებრობა გამოიწვიოს, შეიძლება ვიღაცა მარტინი უთხრას ბარმენს და იმან ნამდვილად მომწადოს კოქტეილი მარტინი და შემკვეთს უბრალოდ ეგულისხმა რომ უნდა და ის ვერმუტი მარტინი, რომელსაც ბრენდული სახელი მარტინი ჰქვია. ამიტომ საქართველოში ბარმენები როგორც წესი მეორჯერ დაგიბრუნებენ ხოლმე კითხვას, რომ რას გულისხმობ კოქტეილ მარტინს თუ ასე ვთქვათ ვერმუტს. ეს უკვე ნორმალური კითხვა არის, მაგრამ თუ არ გკითხავთ ამას და ისე პირდაპირ მოგიტანთ ვერმუტს, ესე იგი ეს ბარმენი არ არის სათანადო სიმაღლეზე, იმიტომ რომ ეს არის ვთქვათ კლასიკა და ბაზა, ასე ვთქვათ, ბარმენობისა. ბარმენების საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს, პირიქით ძალიან მიყვარს ბარმენები, იმიტომ რომ ბარმენები ეს ვთქვათ ჩვენი ყველაზე ეს ვთქვათ საყვარელი მეგობრები არიან სასმელთან მიმართებაში და ძალიან კარგ სასმელს ვთქვათ კოქტეილებს ქმნიან იგივე ჯინისაგან, ან იგივე ვისკისაგან და ასე ვთქვათ ხშირად ეს ვთქვათ სხვადასხვა ვისკის დასალევა და სხვადასხვა მხრიდან ან სხვადასხვა სასმელის დასალევა იმისთვის რომ სხვადასხვა მხრიდან დავინახოთ, ბარმენები ამაში ძალიან კარგად გვეხმარებიან თავიანთი მომზადებული კოქტეილებით. მოდით დავაგემოვნოთ, პირველი უნდა ვთქვათ, რომ ეს არის ასე კრისტალურად გამჭვირვალე არის სასმელი. არომატი ძალიან კარგი სასიამოვნო ხვის არომატი მოდის, ასევე ოდნავ რაღაც სხვადასხვა ტიპის მცენარეები იგრძნობა, ოდნავ სადღაც ლიმონის ასე ვთქვათ არომატი იგრძნობა, რაც პრინციპში შეიძლება იმის ვალია რომ უბრალოდ ვიცი რომ აქ მონაწილეობს ასე ვთქვათ ლიმნის ცედრა. მოდი ჩამოთვალოთ ბარემის ძირითადი ცხრიდან, რომელიც გამახსენდება, ეხლა ისინი მოდი ბარემ ჩამოთვალოთ, რაც მონაწილეობს, ეს არის ლიმნის ცედრა, თვითონ ხვია, ასევე დარიჩინი, ძირტკბილა, კიდე რა არის მან და სხვა ზამბახის ბოლქვი, რომის არომატის ცალკე არ ვიცი როგორი არის, მაგრამ აქ ასე ვთქვათ მონაწილეობს და მოკლედ სხვა კინძი, ასე ვთქვათ კინძის მარცვალიც და მოკლედ ბევრი რამ კინძის თესლი მონაწილეობს. ბევრი კომპონენტი არის და გარდა ამისა ძალიან ბევრი სხვადასხვა მცენარე, რომელიც უკვე ჩამოთვალე, ამიტომ ძალიან ბევრი არომატი არის. ხა ამ სასმელში ძალიან ძნელია ესეც ცალკე გამოყო, რაღაც ექსპერტი უნდა იყო ამის, აი ვისკის შემთხვევაში კი პირიქით არის ხო, ის ბუნებრივი არომატები მოდის, ანუ თავისთავად სასმელსაც არომატები აქვს, ის არომატები მოდის, აქ კი ეს უკვე დამატებული არომატები არის და ამიტომ ძალიან ძნელი არის ესე პირდაპირ გამოარჩიო ბუნებრივი არომატები, აქ ფაქტობრივად არ არსებობს, იმიტომ რომ ნეიტრალური სპირტი არის თითქმის. მოდი გავსინჯოთ. ძალიან სასიამოვნო დასალევი არის, მიუხედავად იმისა, რომ 86% არის ალკოჰოლის შემცველობა. ოდნავ ესეთი ჯინჯერისებური რაღაც არომატი დაკრავს, არ ვიცი არის თუ არა მას ჯინჯერი, მაგრამ შეიძლება ამ კომპონენტება ერთდროულად ესეთი შეგრძნებას დამიტოვეს, როგორც აღნიშნე უკვე ადრე ეს არის ვთქვათ პირადი გამოცდილებიდან რა არომატებსაც ეხა ვგრძნობ. ძალიან სასიამოვნო არის, მოდით ეხლა მიმართოთ ერთ ესე ვთქვათ ხერხს, რომელსაც დეგუსტატორები იყენებენ ხოლმე, ეს არის წყლის დამატება იმისთვის, რომ მასში ალკოჰოლის შემცველობა შემცირდეს სასმელში და გაიხსნას არომატები. ამისთვის უბრალოდ ესეთ საწვრილს ვიღებთ. წყალი აუცილებელია რომ იყოს ან გაფილტრული, ან იყოს ნაკადულის წყალი. ამ შემთხვევაში უბრალოდ ეს წყალი, რომელიც იყიდება, ის წყალი ვიყიდეთ და ამ წყალს გამოვიყენებ. ვიღებთ უბრალოდ რამდენიმე წვეთს, ესე ვამატებთ. და ასე ვთქვათ, აქ რა მოხდა? დისტილერიის, ასე ვთქვათ, დისტილირების პროცესი საწინააღმდეგო რა მოხდა, როდესაც იმ მასისგან ვცდილობთ რომ გამოვაცალკევოთ რაც შეიძლება მეტი მასა სპირტისა, ამ შემთხვევაში იმ გამოცალკეულ სპირტის მასას ვამატებთ წყალს, რომ ასე ვთქვათ,
მისი მოცულობით ხვედრითი წილი შემცირდეს და უფრო ნაკლებად ძაფრი იყოს სპირტის არომატები და თან გახსნას არომატები, რომელიც აქვს თვითონ სასმელს ბუნებრივად. ეხლა იქნება ძალიან კარგად იქნება უკვე ციტრუსური არომატები. იქნება როგორი არომატებიც. აი დაახლოებით კატაბალახას როგორც შეიძლება გქონდეს ესეთი არომატი, რადგანაც არ ვიცი. ეს არომატი გამახსენდა უცებ, რასაც მომსგავსე, ეგრეთ წოდებული კაპლი, რასაც ვეძახით. თუმცა ძალიან ოდნავ ისე არა რომ რაღაც კაპლის უნი აღდიოდეს. დასალევად ისე იგივე სასიამოვნო არის. ძალიან კარგი ჯინი არის, მაგრამ გირჩევთ რომ ესე არ დალიოთ, დალიოთ მიქსერებთან ერთად, იგივე ტონიკთან ერთად. არის სხვა dry ჯინის კატეგორია, სადაც შაქარი არ არის, დისტილირებული ჯინი არის და შემდეგ სხვა დანამატი შაქრის არ აქვს და პრინციპში მართლაც dry არის, ეხლა რომ დავლიე, საერთოდ პირი გამომიშრო მთლიანად. მიუხედავად იმისა, რომ ამ არომატი დამიტოვა, ეს ხო სასიამოვნო არომატი, პირი გამომიშრო, ამიტომ ცოტა წყალი უნდა დავლიო აუცილებლად. თქვენც გირჩევთ რომ ეს ხო დააგემოვნოთ, მაინც ეს ხო დააიღოთ ხოლმე არომატები ჯინიდან, იმიტომ რომ ძალიან კეთილი შობილი სასმელი არის, მართლაც სასიამოვნო არის, როგორც უკვე აღნიშნე, მართლა ფლაკონის სახით გამოვუშვებდი ამას და სუნამოდ გამოვღერემდი, იმდენად არომატიზირებული არის და იმდენად სასიამოვნო არის ეს გამაგრილებელი ხვის არომატი. რაც ახასიათებს ზოგადად ჯინს და კონკრეტულად ეს ჯინის ძალიან არომატული არის და სასიამოვნო არის ცხოველზე განსაკუთრებით. გირჩევთ რომ კოქტეილის სახით მიირთვათ ან მიქსერებთან ერთად. ამ ვიდეოს აღწერაშიც მოვათავსებ რამდენიმე ლინკს, ასე ვთქვათ, კოქტეილისა, რომელიც მე მიყვარს ჯინის კოქტეილებიდან და სახლის პირობებში შეგიძლიათ მარტივად დაამზადოთ. მე სამწუხაროდ არა ვარ, ესე ვთქვათ, მოქნილი ბარმენი, რომ ეს აქვე დამზადებინა, ფიქრობდი რომ დამზადებინა ამ კოქტეილი, მაგრამ ახაც მოსროს, მაგიდის მოსროს ვარჩიე რომ არ დამზადებინა და თქვენთვის მომენტო ეგ, ან როდესმე ეს ვთქვათ, მოვიყვანდი ვინმე ბარმენს და მასთან ერთად ჩავწერ ვიდეოს და ის დაამზადებს სხვადასხვა ტიპის კოქტეილებს. თუ ესეთი რამ გაინტერესებთ, აუცილებლად დამიწერეთ კომენტარებში, თუ რამე დაგაკლდათ ამ ვიდეოდან, ესეც დაწერეთ და მოგლით ერთად განვიხილოთ. როგორც მიხვდებოდით, რომ ჯინის განსაკუთრებული დეგუსტატორი არა ვარ, მაგრამ ჯინის მოკლე ისტორიისთვის მაინც გირდა ამ დეგუსტაციის ჩაწერა და ნახეთ, რომ ძალიან სასიამოვნო სასმელი არის, მაგრამ მე მაინც ჩემი გაუნებიდან გამომდინარე, ესე შალად ამას არ დავლევდი. ერთი ის ვთქვათ, ამის ეს ვთქვათ ხოლმე ცალკე დალებასთან დაკავშირებით ერთი ისეთი საინტერესო ისტორია არის, რომელიც ვინსტონ ჩერჩილს უკავშირდება, ამბობენ, რომ ის როდესაც კოქტეილ მარტინის უკვეთავდა, მას ბარმენი უბრალოდ აჩვენებდა dry vermouths, რომ ასე ვთქვათ, აი dry vermouth-იც არის და შემდეგ ასხამდა უბრალოდ მხოლოდ ჯინს და ამას სვამდა, ასე ვთქვათ, ვინსტონ ჩერჩილი შალად დანამატების გარეშე. თუმცა ზოგადად ვინსტონ ჩერჩილზე ძალიან ბევრი ისტორია არსებობს, ამბობენ რომ ეს სასმელი უყვარდა, ის სასმელი ძალიან ბევრ სასმელზე მოისმენთ ამას, რომ ვინსტონ ჩერჩილს უყვარდა და მე ძალიან ბევრ სასმელზე გავიგე ეს ამბავი და ბოლოს რო დავფიქრე და ან ძალიან უყვარდა სხვადასხვა ტიპის სასმელები, ან უბრალოდ ლოთი იყო ვინსტონ ჩერჩილი და ამიტომ ყველა სასმელზე არსებობს ეს ისტორია. თუმცა ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, ისე კი არსებობს ოფიციალურად დამადასტურებელი დოკუმენტი, რომ მას ექიმმა გამოუწერა სხვა დანიშნულების სახით, რომ მას ყოველდღე რაღაც რაოდენობა სასმელი უნდა მიიღო, ამიტომ ის ფაქტობრივად ექიმის დანიშნულებას მიყვებოდა და არა სხვა რამის. დღეისათვის სულ ეს იყო, თუ მოგეწონათ ეს განხილვა ან არ მოგეწონათ, დაწერეთ კომენტარებში, გაუზიარეთ მეგობრებს, მოიწვიეთ მეგობრები ჩვენს ჯგუფში, Facebook-ზე და ასე შემდეგ, მოკლედ გავაფართოვოთ ჩვენი წრე. დისტილერია, როგორც მოგეხსენებათ, ეს არის დახურული კლუბი და ეს არის კლუბი ყველასთვის.